Video კონტროლის ახალი სისტემა, ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები 2017 წლის 1 ნოემბრიდან გააქტიურდა. ჭკვიანი კამერების დამონტაჟება ეტაპობრივად მიმდინარეობს საქართველოს მასშტაბით. აქცენტი კეთდება დიდ ქალაქებზე, სადაც გადატვირთული მოძრაობაა, ასევე ავტობანზე. საინტერესოა, რისი გათვალისწინება მოუწევთ მძღოლებს და როგორია ჭკვიანი კამერების მუშაობის თავისებურებები. აღსანიშნავია, რომ ახალ სისტემასთან დაკავშირებით მძღოლების დამოკიდებულება არაერთგვაროვანია. და ჯერეთი მოსაწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, რომელიც ორი ქუჩა გაკეთებულია, დანარჩენი არის მოუწესრიგებელი და ეს გამოიწვევს ძალიან ცუდ შედეგს. ცოტა მგონი არა, სწორად არის დახაზული, არ ვიცი ზუსტად როგორ გითხრათ. Ну ძალიან ცუდად ვაფასე. Да, იმიტომ რომ ძალიან ტყუილია იძლევა ჯარი იმას. ვიესალმები. ვიესალმები ძალიან კარგია. ხმენი ქუჩებისთვის კარგი. Ну ჯერჯერობით უფრო გაუმჯობესება უნდა ყველაფერი. ახალი კამერების მიერ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის დაფიქსირებისას მძღოლებს ქულები არ აკლდებათ. ვიდეო ჯარიმა კი იმ შემთხვევაში დაფიქსირდება, თუ კი მძღოლი შუქნიშნის წითელ ფერზე გაევლის, გადაკვეთს ორმა ღერძულ ახას, გადააჭარბებს სიჩქარეს, გადაადგილდება მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით ან იმოძრავებს მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლში. სიახლეა ვიდეო ჯარიმების აღსრულების წესთან დაკავშირებითაც, რომელიც ასევე 1 ნოემბრიდან ამოქმედდა. ახალი რეგულაციის თანახმად სამართალ დამრღვევს ჯარიმის დაფიქსირებისთანავე დარღვევის შესახებ მოკლე ტექსტური შეტყობინების სახით ან აპლიკაციის საშუალებით ეცნობება. როგორც იურისტი პაატა დიასამიძე ამბობს, თუ როგორი მუშაობს ახალი სისტემა პრაქტიკაში, ამის წინასწარი შეფასება რთულია. ჭკვიანი კამერა აფიქსირებს სამართალდარღვევის ფაქტს, შემდეგ ამ სამართალდარღვევის ფაქტზე თვითონვე წერს საჯარიმო ქვითარს, საჯარიმო ქვითარი ამოიწერება იმ პირზე, ვინც რეგისტრირებული არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში მესაკუთრეთ ან დროებით მესაკუთრეთ. არა აქვს მნიშვნელობა ავტომანქანით ვინ გადაადგილდება, თვითონ ჭკვიანი კამერა იდენტიფიცირებას ახდენს სანომრე ნიშნით და სანომრე ნიშნის შემდეგ მესაკუთრეზე იწერება ელექტრონული საჯარიმო ქვითარი, რომელიც ეგზავნება მესაკუთრეს. ცნიასთან შეუძლებელია იმის შეფასება, თუ პრაქტიკაში როგორ იმუშავებს ეს ყველაფერი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ განვითარებული ქვეყნების პრაქტიკას, ეს ამ ქვეყნებში საკმაოდ კარგად მუშაობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები ერთიან ქსელშია ჩართული, რომელიც უკავშირდება სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრს. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი საგზაო ნიშნები არ არის მოწესრიგებული? ამ შეკითხვაზე იურისტი პაატა დიასამიძე პასუხობს და ასევე გარკვეულ რჩევებს თავაზობს მძღოლებს. ჭკვიანი კამერების განთავსებასთან ერთად აუცილებელია, რომ მოწესრიგებული იყოს საგზაო ნიშნის ხაზები და საგზაო მათ შორის შუქნიშნები. თუ მაგალითად ჰორიზონტალური მონიშნის ხაზი არასწორი არის, ან მაშუქის სიგნალი არასწორად ანიშნებს მძღოლს გადაადგილებასთან დაკავშირებით მიმართულებას, რის გამოც მძღოლს შეექმნება საფრთხე, ეს უკვე არის პასუხისმგებლობა იმ ადმინისტრაციული ორგანოების, ვის მიერაც მოხდა ჰორიზონტალური მონიშნის ხაზების გაკეთება ან და შუქნიშნის განთავსება შესაბამის ადგილზე. მოლოდინი არის, რომ ჭკვიანი კამერების ამუშავება ხელშეუწყობს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებისა და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვას. თუმცა რამდენად გამართლდება მოლოდინები ან როგორი მუშაობს პრაქტიკაში ჭკვიანი კამერები, დრო გვიჩვენებს.